სახელმწიფო აუდიტის სამსახური რეალურად ქმედითი ორგანო არ არის, როცა ქვეყანაში ჯერ კიდე წელემდევრი ინფორმაცია წინა პერიოდთან დაკავშირებით არის დაფარული და დახურული, რა თქმა უნდა, ესეთ შემთხვევაში გაგუჭირდება საბოლოო ციფრის თმობასთან დაკავშირებით რა დაჯდა ეს რეზიდენცია, ისევე როგორც ასე ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში ხო მე უკვე არსებული ჩემი სტატუსიდან გამომდინარე ვამბობ, რომ შემთხვევაში ცალკე უშენებლობებზე იხარჯებოდა თანხები კერძო სექტორის მიერ და კერძო სექტორიდან ბუნებრივია ინფორმაციის გამოთხოვა არის შეუძლებელი კერძო სექტორში. ანუ არ ვიცი, რა იქნება პრეზიდენტის სასახლე. Არა, ეს ნამდვილად არის მომავალი რეზიდენციის სტატუსი განისაზღვრა მთავრობის ხომაზე, სადაც მეც ვესწრებოდი და არის შესაბამისი ჩანაწერიც, რომ 1025-ში მდებარე შენობის სტატუსი განსაზღვრულია როგორც საქართველოს პრეზიდენტის. ვინც არ უნდა იყოს პრეზიდენტი და რა სურვილიც არ უნდა ქონდეს მას, შეიძლება ამ ასეთი გამონაკლისი დაიშვას, რომ ვთქვათ, პრეზიდენტმა მოინდომოს, რომ აულაბრის სასახლეში დარჩეს, თუ ეს მთავრობისგან განკარგულება ამას არ გულის. როცა მთავრობის მიერ გადაწყვეტილება არის მიღებული, ეს მერე თავს ამ შენობის სტატუსი არის განსაზღვრული საამისოდ და შესაბამისად შენებობა როცა მიდის და რეკონსტრუქცია მეორე ნაწილისა, იქ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი კეთდება ისე, რომ იქ იყოს პრეზიდენტის სამუშაო ოთახი, იქ იყოს შეხვედრების ოთახი, იქ იყოს ბრიფინგების ოთახი და ასე, ანუ ფუნქციურად იკეთება. შესაბამისად ადმინისტრაციის თანამშრომელთა რიცხვი შემცირდება. ადმინისტრაციის თანამშრომელთა რიცხვი, რა თქმა უნდა, შემცირდება, ანუ დიდი ადმინისტრაცია აღარ იქნება საჭირო, შედარებით უფრო კომპაქტური ადმინისტრაცია და კომპაქტური შენობა, ჩემს აზრით, საკმარისი იქნება იმის საკითხი. საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა ცაცა ფიქრობს. რა თქმა უნდა, ახლა გიჩვენოთ ასევე სასახლე რა ფუნქციას შეიძლება სამომავლოდ ამისთვის თქვენთვის აუცილებელია ასევე ცოდნა იმისა, თუ რა დაიხარჯა და რა ღირებულებისა ეს შენობა. რა თქმა უნდა, კიდე უფრო მნიშვნელოვანი საკითხი ხშირად ახლა ბოლო პერიოდში რო გააქტიურდა ეს თემა და ისვა კითხვა, რომ თუ არსებობს პრეზიდენტის სასახლე, რატო აშენებთ ახალ სასახლეს და რატო ხარჯავთ ფულს. მე და ძალიან მკაფიოდ თქვა თქვენს ეთერში, რაც ბევრგან არ მითქვი ის, რომ ამ შენობის მშენებლობისათვის ფულის დიდი ნაწილი, ეს არის 16 მილიონი ლარი, იყო ჩვენამდე გადახდილი მშენებელ კომპანიას. შეძენილი აქვს შიგნით მოსაპირკეთებელი მასალები, ავეჯიც კი, რომელიც შიგნით უნდა იდგეს და ასე შემდეგ. ამიტომ უბრალოდ ამ შენობის გაგრძელებაზე ვარი, რომ გვეთქვა ეს ნიშნავს და იმას, რომ ის ფული, რაც იყო დახარჯული, რა თქმა უნდა, იყრებოდა წყალში. ან პრემიერის უნდა ყოფილიყო. ჩვენ ძალიან ცირე, კი, ეს თავიდან განსაზღვრული იყო, როგორც პრემიერისთვის განკუთვნილი სასახლე. ამიტომაც, ასე ვთქვათ, ჩვენ უკვე მის დასამთავრებლად ძალიან ცირე თანხები დაგვჭირდება. იმდენად რამე და სამშენებლო კომპანიას იმაზე მეტი აქვს ფული წაღებული სახელმწიფოდან, ვიდრე მას აქვს ვალდებულებები შესრულებული დღეს დღემდე, ესე მაშინაც რომ იმანვე უნდა გააგრძელოს ეს შენობა და შეიძლება მეტი ფული უნდა დახარჯოს, ანუ თავისი ფული, რადგან სახელმწიფოსგან უკვე წაღებული. ბატონო დავით, პრობლემური პროექტები, რომელიც არის ქუთაისში პარლამენტის შენობას გულისხმობდა, იქ თავრობის სახლზე. მათი ბედის ამბავი გვაინტერესებს, ანუ ვიცით, რომ თბილისში ნუ საკონსტიტუციო ცვლილებების შემდეგ სავარაუდოდ ისინი პარლამენტი დაბრუნდება თბილისში. ამ შენობების
Parlamentul obligatoriu proiectia, imdenadat, italiuri companii scriden, romansat, gaik, etevine amis proiecti, trebuie de arsebut, armat genili proiecti. Și să dăm să ciuen, varau doctorul proiectis gareșe, mohtai, ce nebloba, acolo și-am trăit, merega ucinar da proiectis, saga muzeu organului, ba unde da adginen, pactierom. Proiectii ari nache baart Kutaisis Meriași, imitor Kutaisis Meriași sunt da gaitsa, și ne globis ne vartua, dar da mi s-a samhalul sa halobis expertize se urmul biuros mir și nu vizu ca doba standard tehnic urma ha se tipul ăsta da gaușire vizu. Am venit eu ar profiti de asta ca ținului, da, pacti a Isrom, am denime incidenti mohta și nu bași și gnit, iubesc sahura, vidant, lișam o slua standa ca ușurebe, digiue, ce lișam o ordine standa ca ușurebe, digiue, mesa comitetul mosmina ze care ce am mecheta, da, atitul tu digiue, și vedi sa comitetul mosmina sau ce ori incidenti meșenim, am și nu bași, rața, ce vide, tauro bari, hot, chisebuli, da, sa comitetul mosmina, o să nu se vede, o comitet ze vevar și vedi. Cu ea și vedi, plus. Ca să chebi anul. Amitom, ați ce ne sa chet, hicam uit, ane problemul infrastructurii proiecte vis comisia ze, s-a dat, mi-i vedeți că dați poate lebar un comisii, s-a halit de alu companii, s-a gagu gizamnat, el de gai gizamnat, el de man proiecte, s-ar mă adginos, istrom, ta uidam bolul de ihnaz gamuculul, era stanguac, s-a chmiro, gura guac, am de nia da halit. Mi-i samu malu funcția standa ca și rebit, mi-i samu malu funcția standa ca și rebit, infrastructurul proiecte vis comisia s-a racup, lebar mă si lebar un imșel, s-a comisia imșel, dacă au șirebit, ar copil la Gergerobit, este sabolul consensului, am să aget, dacă au șirebit, dacă aveți poate lumați. Argit, ca da, uite, tatăl lui Privit, uite, martelul, bistrei, purmase. Bevri, titmi sunt bravule soba, vin ceab mulia, am pauși, mie sau meba, fiind martorul obisnuit reformist, când horțiile băstunce, scepticose bisazrit, sahamci posare au stresimis resurse, rom, sruho pivat, când horțiile us es reforma. Ca să te beru, s-o adăși kneba, ca să-l mă cam etahmebit, am tipis ce nișnasta, ra etapseia e hot fiind martorul obisnuit. Chiar și unde e costrom, mahal mahal supleba, mai roval de buleba, fiind martorul obisnuit reformist, când horțiile băstunce, dar și roval de buleba. Cerki de ținem taurobas conda, nagebulim, dar ce în Europa, carte, este foarte lungă, și sahe, oreta, sotica, și uerti, da, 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 oreta, sotica, da, oreta, sotica, și uerti, da, oreta, Ziri tada da sulebule, tumsa, și da gnahulebi, mim dinare, obzda, ide, gargoliga, angarișe, bebizga, keteba, pineasta sa ministru, sta ne tada. Vihept sa pilote, municipalitate, obzda, pineasta urgat, lebs, vakete, pineasta da kapșe. Ulita, sta tada, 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 Celem deuri cornez gamuțileba, și tu ai zis, de Europa, cornez gamuțileba, rasa ce e obnovit, moțma obsimasrom, tvartul obis reforma sa pot hanzileba din period smoit sau se sari șuidir, uațele, zubir, ce întreba și ufo, meti, hanit, scamito. Udeți la suna, da, iți scos, să-ți da, ce un pic pentru unde, da, iți scos, etapa obriva dunda. Umza de sa, ca nu de luți filebe, din ochte, smisi, sa gearuga, hlubi, da, a să șemdec, sarcinul sistema zeunda ce am ocalit de finanțul sistema zeunda ce am ocalit de tăia, a să șemdec. Am uitat, m-am spus, cred că ore, tot hmetis, ar ce nu aveam de ce un țiritat consensus miuahțeut, da, am ieșit drum, gauac zelit, m-am galit atuat, rogor unda e cos finanțul, m-am scos pe sacet, că vreau că unda e ufro guian unda, și evident, da, și magari competenții bi rogor unda e cos gamiginul. Și le bam, e. La asta, visi funcția unda condes apio de gamiginul, este ce-mi trebuie. Și când s-a ministrul ar spăt, te smagalit, sopel și elementarul problemii, ca da, ți-o dat, când s-a ministrul, tu ne zero marhte, bode, s-a ministrul, s-a ministrul, titeul sopel și arsebul, îți au omana gebis probleme, titeul sopel și arsebul, n-a dat să agrele probleme, titeul sopel și arsebul, Sis problema, semot chiar am uitat anot, dar ce-i tanga dauți pe tot.
Esacet trebui aramet. Titonul este minimalul probleme de adil ze gadat cu toate martorilor ma, ma tami sa tu isi capi odgan sa zboli funcția unda condet ca noi nitam eore. Și sa vami se puli unda condet, anul resurse de unda condet, imi sa tu isi rom. Am să am bucurăm pe puli alariste, plus arată nabarie resurse de unda condet. Trebuie să ne gândim că soflis hardaj eri sahonțifo program arseus, rolis hardaj sahonțifo buget de anul 20 milioane oare gamo i hopa, soflepsi pe dar patara, vorbim să o să guarbă de sari. Hutia ta se atit, hutmet ia ta plariani proiecte bi elementarului relației bizgasa, că te bula bine. Bine, tavarișul este un gan. Rata unda, te bude smașe roța, sunt uzdat milion ce ileba gamana, ți-l uit foarte mult bebze, manue, nahos, adil, zrare, mi se sa ceroi bada, i cred că dați cu tot suprostra. Ca să gebi an mizani am reformis, tavarișul este un pararis, esaris tamugi de pe li, tuit martul bebi, da, soplis, tavarișul, ba, soplis, sadrgas am reformat și an tavarișul este un pararis. Adilobrivi mokalakhebi da mis mier archeuli khelisupleba ertmanetan iqos akhlos rom amorchevelma misi saqiroeba strafad miitanos titmartulobasta da titmartulobas strafad mouguaros es problema adilos tomsa ari temebi rats localur doneze ver gadaqdeba da tvat sheileba regional doneze gadaqs magalitsa tvat or municipalitet choris damakavshirebeli gza tvat tsqalsadenis sistema regionuli nagavsarel es ari temebi romlebis uprom skuli temebia da regiunile doneze, cele mai bagadate, cele mai mogoare, zare, teme magale, automagistrali, șenebulbari, politici, zganzazuri, sacri, trebuie de asemenea. Este un lucru care e foarte important. Ai magazin, e ca Maxendarat, sunt cu energie, uite, am șevat cu rasul, uite, Eri puhi, da, șua sam șeneblu, sam ușeau. Es mai interesant, smartphone, da, da, nici era tune, da, da, gmurum, ivlisis, polus, agustos, da, sa-ți reșeluța. Sliusori tuia sezoni, igos, ca ganie, sam șeneblu, sam ușeau, tara, magalte, april și an mai și. Misi pierdele Monaco este sruldeva, da, se tocmai cobuletis guverdiza uliti modzraveben tranzituli auto sa transporta sa șoleben, ez gza grdzeldeva, da, unda mi vides, batumi ce s-a svoltat, ar se bu, virabam de da, se uvertite, sa am gura, pentru că trebuie să se tocmai am sana piru zoli, recreații uli teritoria, da, se nuveli adgile vida, se nuveli sa țari, am as moțcodes sa transporta sa șoleben vida, da, mene mea, opro, se tocmai. Ucatez pe robești. Nu fac la ce trebuie, dar dacă ești temer, dacă ești temer, pe organare. Tu sa, fapt, ia isro, tu proiecte zna horții leba, ce leba, tu ca tu e psu, tu e scut, e psu, tu e psu, nu vreau să spui, ola za fosa ale perioadei, are robot, se za folis perioadei, da, su din moment, ia sa govor de teritorie, bistu. Ce am condesat, ce am scovarul, am alhat, aprilie, tu ești unda, da, goc, o urec și, scalom, arage, bistu, sistem, e fundamentulat, moc, se rigeba, didi proiecte, guac, dar, oca, Chaudit adiulze, ce nu e timpul să am amara gebis companie, mă sahlebas, ne-am consultat, se psa, ar mai bine, ma tu esu, nu chaudit de sezon, guacalit, sa fulida, ta itska septembrie, n-am tot ce nu e am proiecte să dati gada, o adevam, adam ia nebma, sa fulid gama luba și gama iumșaon, ta e anti sarcio, da, ce nu e septembrie, o golski minel de basa cu un sezon, e gada, itska, sa am amara gebis. Bărna, da, uite, e gada, e infrastructurul proiecte, e mai înțat, e gada, e foarte lobis reformi, am umza de bis procesi. Am de nedic, nu e chartul, e bis hladar gobrivi, uțlebe, imitem, e reforma, princip și art, ca spolul din infrastructură, ca în care faze. Cultura, ca în treba, e uțlebe, am de net munațiile, obtrene în procesi. Am axenet, e un ce în infrastructură, ca în care trebuie să regiunul, ca în care sunt taurese, la biologas. Nu, salvați rău, infrastructură, proiecte, sunt la câte tama regiunii, ca în care baze, unde iconios gaulen ac. Sfada sfada sa ministru, eu tanciu în cuac consultație, bierti, scrim, mă urez, scrim, arasam tarul bo organizație, vide expert, abur, ulebiți polu, ulebiți gamul, da, și am sakit, că vizem ușa, ben, ciu în tanariem, ce vota sapcios, trebuie, nu ciu neseti, sapcios, eu cuvenit, ce mi-e vizua nebit, vizua, tu m-ai dat recomandație, periodul ăla, uzaunit, cu at, masa lebs, da, să șem, vezi, sinit, sa că te bengar, ulgan, gare, și lebs, da, vizua nebit, ciu în mereu, cu e, roța, arahat, donem de miuald, cu e,
partod gavit antam proiect gansakhlolat es ikneba საერთაშორისო ორგანიზაციებთან ადგილობრივი მმართველობებთან. Კი, ჩართულები არიან. ხო, იმიტომ რომ პრინციპში ეს არ არის ესეთი ვიწრო თემა. Არა, ვიწრო თემა არ არის, ძალიან ბევრი კომპონენტისგან. ძალიან ბევრი კომპონენტისგან. ნაციონალური მასშტაბის ინფრასტრუქტურულ პროექტებზე თქვა რამდენიმე სიტყვა, ავტომაგისტრალი, ეს ჩვენ კარგად გვახსოვს ეს ცნობილი ავტომაგისტრალი, რომლის რაღაც მონაკვეთი არსებობს, დასავლეთ აღმოსავლეთ მონაკვეთი არსებობს, მაყურებელს შეიძლება გაახსენდეს, ვინც ამ გზას იარტადის, მაგალითად პრეზიდენტი ყოველი რამდენიმე მეტრის გაკეთების შემდეგ ხსნიდა და დიდი ამბავი იყო და მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რომელიც ამცირებს მაგალითად თბილისი და ბათუმში ჩასვლას რამდენიმე საათით. Ai un proiect მომავალი როგორ არის და კიდევ აი ასეთი მასშტაბური პროექტები და რომელს გამოყოფთ რა ეტაპზია? Ძალიან კარგი რამ ახსენეთ პრეზიდენტის მხრიდან ცალკეული ობიექტების გასვლა, ამაზე გამახსენდა ის რომ მე 3-4 ისეთი ობიექტი გავხსენე ახლა ანუ ჩემი მინისტრობის პერიოდში, რომელიც რამდენჯერმე აქვს პრეზიდენტს გახსნილი. თუმცა მე იმიტომ გავხსენე რომ რეალურად ახლა დამთავრდა და დასრულდა ეს პროექტი. Ესეთი რამეც გვაქვს რაც შეეხება ავტომაგისტრალს, ჩვენ ძალიან ინტენსიურად მივდივართ ავტომაგისტრალებს შენებლობის კუთხით დღის მდგომარეობით ან სამ პარალელურ მონაკვეთზე მიმდინარეობს შენებლობა. ეს არის აღმოსავლეთ საქართველოში აგარაბუისის მონაკვეთი, წელს 9 კილომეტრიანი გზა უნდა გაიხსნას აქ. მეორე მონაკვეთი არის დასავლეთ საქართველოში ზესტაფონი ქუთაისის სამტრედიის შემოვლითი გზა, სადაც ძალიან ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს. გარკვეული ნაწილი ამ გზისა დაგებულია, გარკვეულ მონაკვეთებზე მიმდინარეობს სამშენებლო სამუშები და იქ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ხიდი კეთდება, 1 კილომეტრამდე ხიდი იქნება, რომლის ერთი მონაკვეთიც და ეს ხიდი წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს. Ანუ რადებით მოინტერესებს როდის იქნება? როდის გახსნით ოღონდ ნამდვილს ესეთი. Და მესამე მონაკვეთის არის ქობულეთის შემოვლითი გზა, რომლის ერთი ლოტიც დასრულდა და იქ ბოლო ფენა უნდა გადაეგოს და სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის დასაწყისში ეს მონაკვეთი უნდა გავხსნათ. ასევე აღმოსავლეთ საქართველოში ოქტომბრის ბოლოს, ნოემბრის დასაწყისში უნდა გავხსნათ ეს 9 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც უნდა იყოს მზად და პარალელურად წელს კიდევ ორ მონაკვეთს დავამატებ შენებლობისა. ეს იქნება აღმოსავლეთ საქართველოში აგარაროისის შემდგომი მონაკვეთი, სადაც ტენდერი გამოცხადდება, იქ ტექნიკური დოკუმენტაცია უკვე მზად არის და მსოფლიო ბანკისგან ფინანსებაც არის გამოყოფილი. ეს არის რუისი, უბრალოდ აგარა ზემო ოსიაურის მონაკვეთი და ასევე ვიწყებთ თბილისი რუსთავის ავტომაგისტრალის შენებლობა. სატენდერო პროცედურები უკვე სრულდება, გადაეგზავნება აზიის განვითარების ბანკს, რომელიც არის დონორი ორგანიზაცია, მან საბოლოო გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. კარგი, გადავიდეთ და მე დავიწყოთ. ხდები ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია წყალბომარაგების საკითხები. გამოვიყენებ ახლა ამ სიტუაციას და ანაგაში მაგალითად ძალიან მახელებს, არ არის წყალი, არ ვიცი ახლა რაღაცას ამბობენ რომ თითქოს გაყავთ, მე წავიკითხე ასე ვთქვათ თქვენ სამუშაო იმაში რომ წყალმომარაგების პროექტები არის ასე ვთქვათ მუშაობთ ამაზე. აი მაგალითად ხო, ნუ ახლა მე ისე ვიკითხე გასაგებია ზოგადად ქუთაისიც ვახსენეთ ჩვენ წეღან, სადაც ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, ხო შეიძლება იმ დღეს სანიკიძემ თქვა მაჟორიტარმა რომ იქ რაღაც პროექტი იწყება, მართლა სამხრივ ნაკავს აყრელებს წალზე გეხვეწებით და მე ხო არ მომწონდა რომ არა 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 უბრალოდ საერთოდ ბევრს აწუხებს ჩემი ინტერესი ჩავარდა ქუთაისი ფოთის და ანაკლიისთვის დიდი პროექტი დავიწყეთ იქ 4 აგვისტოს უკვე უნდა დაიწყოს მშენებლობა ტექნიკის მობილიზაცია უკვე მიმდინარეობს ეს არის აზიის განვითარების ბანკის პროექტი 60 მილიონი ლარის ფარგლებში სადაც ფუნდამენტურად გაკეთდება ამ სამ ტერიტორიული ერთეულში წყალმომარაგების სისტემა. პლუს ევროპის ინვესტიციო ბანკთან გაფორმებული ხელშეკრულებით, რომლის ჩამორღირებულება 40 მილიონი ლარია, 25 ქალაქში და 3 დაბაში მოწესრიგდება ასევე წყალმომარაგების სისტემა. ჩვენი უშუალო ჩვენი უშუალო ქვემდებარე არის საქალაქო ტიპის დასახლებები. სასოფლო ტიპის დასახლებები არის მუნიციპალიტეტის ქვემდებარე პროექტები. თუმცა ჩვენ წელს რეგიონებში განსახორციელებული პროექტების ფონდის ფარგლებში ფინანსთან ერთად 200 მილიონი ლარის პროექტები
da opinansat adgilobrot, tvartulobeb, sadats, sakmo didinatsili ari, sasofolo tipis dasakhlebebshi tsalomvaragebis, moçasrigebis proektebi, anu titon municipalitetebma tsarmoadgines, saqiroebebi da chventan arsebuli regionuli gavitarebis komisiaze ikne damtkisebuli. Amistvis unda tvitmartvelobis reforma qvirteba, mere ik municipalitetebis gardatsqotos. Zalyan didi madloba David Narmanias. Își coșuiește stomacul, cum am șemdat cu colaba Marica, va păuri burcii de ertii soplis magalitza visa opera.